თქვენ რატომ იბრძანდებით აქციაზე? და თუ არ უნდა გავიდე რა? ანუ ხო მიზეზი მაი? აი ძონები უნდა იდგონ იქა. ისინი უნდა იდგონ და იმით ხერში უნდა ჩავხვიდნენ კი არ გვაყენებენ რა ლაპარაკობ შეურა. თქვა რა შეურაცხყოფა მოგაყენეს, აი მაგალითად დამცინავი რა მოგაყენეს თქვენ? იმდენი რომ ძალიან ბევრი. ერთიდან ავარ სად მუშაობ? არსად არ მუშაობ, კორტანჩი სკოლაი დავტოვე, გაკვეთილებს სატარებენ, მასთანებლე ჩემი სულისკენ მიიყვანი აპილოსი და სამი. აი ფში მუშაობთ. დაგავალდებულეს რომ აქციაზე წასულიყავით? დაგავალდებულეს. დღეს შვებულება გაქვთ დაწერილი? როდის დაწერეთ? პარასკევს. რატომ იბრძანდებით ამ აქციაზე? იმიტომ რომ საჭიროა. დიახ, ხო. მასწავლებელი ბრძანდებით და ეხლა გაკვეთილები არა გაქვთ რომ მიდიხართ? რატომ იმალებით ქალბატონო აქციაზე ხომ უნდა დადგეთ? სად მიბრძანდებით? რატომ მიბრძანდებით აქციაზე რომ მითხათ? ან ის სამშობლოს დესტაბილიზაციას უწყობს ხე? ვინ უწყობდა ვიღაცა? რატომ მიბრძანდებით აქციაზე? მთელი საქართველო მიდი შეშილიშვილები მყავს. პატარები და რო გაიზარდონ ნორმალურები, იმიტომ მე. ბატონო, გეთ წარმოგვიდგენთ ვინ? სამხრეთის კარიბჭე ჟურნალისტი ვარ ახალციხიდან უკა სტეფნაძე. ჟურნალები არის. რატო ვარ ნაციონალები? იმიტომ. ძღოლი ხართ? რამდენი გადაგიხადეს რომ წაგეყვანათ ეს ხალხი აქციის მონაწილე? რამდენზე შეთანხდით? სად მიბრძანდებით? რატომ მიბრძანდებით აქციაზე რომ მითხრათ ორი სიტყვით ქალბატონო? რას უჭერთ ხარს? თავისუფლება.